გესალმებით. წავიდა გენიალური წერალი, პიროვნება, ადამიანი, რომელსაც ერის სინდის ეძახდნენ. ბატონი გურამი დააკდა ქალაქს და ქვეყანას. ბევრი ვიფიქრე თუ რომელი ნაწარმოები მომეწოდებინა დღეს თქვენთვის. აი ამ ძიების დროს მოთხრობა დედინაცვალი ავარჩია. აი ამ ნაწარმოების მეშვეობით, მისი დახმარებით, მინდა კიდევ ერთხელ განახოთ, თუ როგორ ცდილობს ის განახოს სამყარო, როგორ შეიძლება ჩვენ თითოეულმა ჩვენთაგანმა შევცვალოთ უკეთესობისკენ. მაშასე დავიწყოთ. დედინაცვალი. მხოლოდ სამი დღეა, რაც გაგრაში ჩამოვედი და ამხანაგებს სვანეთის ბუნების და ადამიანების ქებით უკვე თავი მოვაპეზრე. რაც არ უნდა თქვან, მე მაინც სვანეთზე გადავიტან ხოლმე ლაპარაკს და ახტაცებით უყვები მათ ამბებს, რომლებიც ამ სამი დღის მანძილზე მრავალჯერ მოისმინეს. აი ახლაც მოუთმენლად ველი ლაპარაკის დაწყებას, რომ საუბარი კვლავ სვანეთზე გადავიტანო. უხალისოდ გავყურებ ზღვას, ზღვას, რომელსაც არაფერი მერჩია სვანეთის ნახვამდე. რა ლამაზი მთა და არღვია სიჩუმე ვიღაცა. ჩავიცინე მე, შენ ლაილა არ გინახავს. ეს რა არის? რა ზგავს? აი ლაილა იცით როგორია? როდესაც მზე დაიწყო ისევ, ამბობს ერთი. გაჭირა საქმე ამ თავისი სვანეთით, წაიბუზღუნა მეორე. მართლა არ წაიყო ტვინი, დაამატა მესამე. ჩუმდები, თუ არ უნდათ, ნუ უნდათ. ცოტა ხანს ვდუმ ვარ. გაიგეთ გუშინ, ვიღაცა კინახამარ დამხრჩალა? ისეთი დიდებული ეზღვა, რომ ღირს მაგაში დახრჩობა, ასუხობს ვახტანგი. დიდებული უშბა. სულს თქვა, მაგრამ თავს ვეკავებ. სვანების მკვირცხლი ცხენები მახსენდება და აბა რომელი ზღვა შეედრება სვანეთს? ეხ რა კარგი იყო სვანეთი. სულ ერთი კვირაა, რაც წამოვედი, მაგრამ უკვე ძალიან მომენატრა მისი ბუნებაც, იქ დარჩენილი ჩემი ამხანაგი და მისი ნათესავებიც, მაგრამ ყველაზე, ყველაზე მეტად მომენატრეთ დედანინო, თქვენ მომენატრეთ. წვები თავს ხელებზე ვდებ და ყველაფერს თავიდან ვიხსენებ. აუცილებლად უნდა წამოხვიდეთ, გვეუბნება ვაჟა მე და იურას. ჩვენი მეგობარი ვაჟა სვანია და თავის სოფელში გვეპატიჟება, მეც და იურასაც. ჩვენ ძალიან გვინდა სვანეთის ნახვა, მაგრამ მის ზალში სტუმრობას ვერიდებით. ვერიდება, რადგან ვაჟას დედინაცვალი ჰყავს თურმე. ვერ წამოვალთ, არ შეგვიძლია, აი იქ რაღაცა საქმეები გვაქვს, ასუხობთ ვაჟას. არაფერი არ ვიცი, უნდა წამოხვიდეთ. მტკიცეთ იმეორებს ჩვენი მომავალი მასპინძელი. ერთი დღის შემდეგ ზვიადი, მაღალი მთებითა და გორებით ვართ გარშემორტყმული. ჩვენი მანქანა ნელა მიდის ძალზე ვიწრო გზაზე. ენგური, არ ვიცი რა ვთქვა, რა შევადა რომ მისი დინება. ყველაფერია ენგურში, სიმღერა ისმის ენგურის ხმაში, სვანური სიმღერა. ეს სიმღერა გვატყვევებს, მეტყველების უნარს გვაკარგვინებს, გვაჯადოვებს ჩვენ და ჩვენ სატვირთო მანქანაში მსხვთომ სვანებს. ერთი კი გადახედავენ სვანები ერთმანეთს, მაშინ კი თვალებში ამოიკითხავენ ერთმანეთის სურვილს და სიმღერას იწყებენ. ნაზი ხავერდოვანი ხმები არ უხდება მათ სიმღერას. გამყინავი ხთალთათვის გულშემზარავი ხმებით მღერია სვანურ ლილეს და მირანგულას. სიმღერების მოსმენის დროს უფრო ატყვევებს თვალებს ბუნება.
ფერდობზე მთებში მზისპირად ნაირ-ნაირი ყვავილები ხარობენ. ლურჯი, ყვითელი, წითელი, ალისფერი და მხოლოდ სხვა ახლომდებარე მთები წვანეც ჩანან. შორეულები კი არ არა. შორეული მთები ლურჯი ფერისა არიან. ჩვეულებრივი კი არა. ხავერდოვანი ლურჯი გადახკრავთ. Մանկանիտան չամովերդիտ։ Վաժաս սախլի խոյլ ասախս է մաղլատգաս։ Հոյլ ապերի մողծոս գսաշի։ Հոյլ ապերի մախարեպս։ Մագրամ, Վաժաս դեդինացվալի մախսեն դեպադա։ Դարաղաց ուսի ամոնո։ Առաց Հիմիլիտ պասուխոպս վաժա, ռայիղո։ Հիս էր առավիցի առապերի, վեղուբնեպի մետա մի կուրս, հատո մեղի մեմա, ամաս մայց ռահացին էպս։ Թանասոպլել էպի սիխարուլի տղտեպի ան վաժաս, սաղս մի ուախլովդի Մովծանդիտ, մովծանդիտ, խոյնը չիրիմ է, գոյովնեմա չույնդը, չույնց գոյպերեմա։ Հա կարգի դիտատում ամի տախոլի ավաժաս։ Հա ուպրալոյ է բադա, հա սատնոյ է բա, ոշճանս միս տախոյդրաշի։ Դեդինացուալի ջերար� Մես մես պասուղ է, հով, նինով, ջիրի թոպտ, բեր ջիրի թոպտ, դիտա նինով, չույնդույս ամզադեպս, սադիլս, աղշամս, սա ուզմես, դղետաղամ տրիալեպս, ծի պրուտիվիտ տրիալեպս, մագրամ ջիրի թիս դրոս, կամոդիս խուրպս է, Հան իյուրա, մագրամ դիտան ինո դամարցխելուս ամշույդեպս, ծխենի ոտսուդի, մետա ուրիս բրալի առարես, ուջի շոշ ծխենի շեքուտավ, իսե կագվախել ամ թեպմա, ամ դինարեմ, ամ բունեպամ, ռոմ ծխենի դան կատմով արդնիս արջեք Հշիրատ վերամուտի է, այդ դեիտան ինո թուրմ է, խոյլաս ծավլովս, խոյլաս է պերեպա։ Չույնից ամուսլիս դրոմ ու ախլովտա։ Հավեր, ծալի անգույիչ էր դա դեիտան ինոստան, կամոտխով է բամագրամ։ Արարա, Սոտախաշի ամովի դարոյիցոտետ ռոգոր դամցղտակուլի, նադիրովիսաս, կլդիդան գատմովարդնի լայրդի սվանի, դեիդանինո մաստան ծաղողանի ատ կուրնալատ, վեր գադա ուխատ է մատլով, ումավալի ծելի, վիցի ռոգորուն Եխլ համիսուան է ծունախալ, ծազ է վարսկլավ է բիրոգոր կիապոբ է։ Դիլիտ ավալ դեիտան նինոստան, ծալիան ծալիան տպիլած չավ է խուտել, դա մատլով ասվետ է, իմի տովրոմիս արսենումս, չվես ծխոմր։ Հանրդելով աս, դղեքրծելով աս, դա սուլի էր զտազգի սուրվեպտ։